შევშილეთ რომ კუჭი დაგეწვება ხანდახანა. ხანდახან რო გულით გინდა რომ გტკივა და კოლმეჭხავს ის მუცელი და წამლით დალება გინდა და რომ ვერ დალებ ბებო. თან ფიქრობ ორიც არა გაქვს. მოწყალებას ვითხოვდი მთელ სოფელში, რომელმაც მთელმა სოფელმა გადამარჩინა. ზოგი ლარს მაჩუქებდა, ხან ორ ლარს. ის ჩემთვის ბევრ რამეს ნიშნავდა. ამიტომ გულით და სულით გთხოვთ, დამეხმაროთ, რის შეძლება იქნება. 32 წლისა ვიყავი, რომ ავარიაში მომყევი შვილო და მეწყერში. მოხდა ეს ხერხემლისა და ნეკნების შორის დამტვრევა და გამომივიდა კუზი. ფანჯრები დამტვრეული და დამშქვრეულია. ერი სულ მთლად გაუბედურებულია ბებო. ძაღლიც არ იცხოვრებს წამსახი. ერთმანეთის გატანა და ფასი გვქონდეს, სიყვარული გვქონდეს. ჩვენი თუ არა, ღმერთის სიყვარული მაინც გვქონდეს. გადარიცხეთ ნებისმიერი თანხა ჩერნოვეცკის ფონდის ოფიციალური საიტის მეშვეობით.